თეფშებზე ნადირობა მეორე სერია ამჯერად პროკურატურის მოთხოვნით ტელეკომპანია მაესტროს კუთვნილი ანტენები დააყადაღეს. პროკურატურა ირწმუნება, რომ გამოძიებისთვის არსებული მასალებით კომპანია მაესტრო ელიტა ბურჯის დავალებით მოქმედებს, რომელიც თავის მხრივ ქართულ ოცნებასთან არის დაკავშირებული, თუმცა ამის დამადასტურებელი მასალები პროკურატურას ამ დრომდე არ გამოუქვეყნებია. საბაჟოზე ამ დროისთვის დაპატიმრებულია მაესტროს 8000-მდე სატელიტური ანტენა. პრობლემები ტელეკომპანია საბაჟოზე წუხელვეს შეუქმნეს, როდესაც ტვირთმა თურქეთიდან საქართველოს ტერიტორია გადმოკვეთა. მაესტროს კუთვნილი 8000 თეფში საბაჟოზე ჯერ დოკუმენტაციის გადამოწმების მიზნით გააჩერეს, დღესაღამოს კი დააყადაღეს. სატელიტური ანტენების დაყადაღებასთან დაკავშირებით მოთხოვნა სასამართლოს მთავარმა პროკურატურამ გაუგზავნა. სატელევიზიო ანტენების უსასყიდლოდ გადაცემით ამომრჩეველთა მოსყიდვის ფაქტზე 2012 წლის 20 ივნის დაწყებული გამოძიების ფარგლებში დადგენილ იქნა, რომ პოლიტიკური ორგანიზაცია ქართულ ოცნებასთან დაკავშირებული კომპანია ელიტა ბურჯის ხელმძღვანელ პირთა დავალებით კომპანია მაესტრომ საქართველოში შემოიტანა დიდი ოდენობით ანტენები. მაესტროს ხელმძღვანელები ბრალდებას უარყოფენ. ილია კიკაბიძე პროკურატურის გადაწყვეტილებას აბსურდულს უწოდებს და აცხადებს, რომ ტელევიზიას ელიტა ბურჯთან არანაირი კავშირი არ აქვს. კომპანია ელიტა ბურჯთან, ტელეკომპანია მაესტროს არანაირი კავშირი არ აქვს. მითუმეტეს კომპანია ელიტა ბურჯის დავალებით მე არ მოქმედებ და ტელეკომპანია მაესტრო არ მოქმედებს. აქედან გამომდინარე აბსურდია ეს ბრალდება, რაც ეთეს მემართა სასამართლოს პროკურატურა. მაესტრო პროკურატურის გადაწყვეტილების გასაჩივრებას ჯერ საქართველოში, შემდეგ კი სტრასბურგში აპირებს. იურისტები სამართლებრივი დავის დასაწყებად პროკურატურისა და სასამართლოს არგუმენტებს ელოდებიან. მე ბუნებრივია დაველოდები ჩვენ ადვოკატები და იურისტები შემდგომ დოკუმენტაციას, რა დოკუმენტაციით გაამაგრებენ და რა მტკიცებულებებით გაამაგრებენ პროკურატურა კონკრეტულად ამ, ასე ვთქვათ, მოთხოვნას და ყადაღას, მაგრამ ეს იმის მიმანიშნებელია სამწუხაროდ, რომ მოვლენები არასახარბიელო თვალსაზრისით შეიძლება განვითარდეს ტელეკომპანია მაესტრო. ყველაფერი მიდის იქითკენ, რომ ტელეკომპანია მოხდეს ტელეკომპანია მაესტროს დისკრედიტირება, მისი, ასე ვთქვათ, გაანგაჟირება და ასოცირება კოალიცია ქართულ ოცნებასთან, შემდგომში მოხდეს ფლიანად მის ქონების დაყადაღება და ტელეკომპანია მაესტროს ეთერის გათიშვა. ალბათ მაესტროს სატელიტური თეფშების დამონტაჟებას მთელი საქართველოს მასშტაბით აპირებდა. კამპანიის მიზანი მათი ტელემაუწყებლობის გავრცელება იყო. პირველი სატელიტური თეფში არხის გენერალურმა დირექტორმა რამდენიმე დღის წინ სიმბოლურად წეროვანში მცხოვრებ ოჯახს დაუმონტაჟა.